მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Facebook Reviews. ესე იგი, მეგობრებო, ახლა რა ხდება? ყველა ვიცნობთ კოტლეტებისა და დოლმების არმიის მხედართმთავარ, წიწაკთმყრობელ, ენაწყლიან, ბორშებისა და შქმერულების გულად დამგემოვნებელ, ბეჩავი და ენაბრგვილი ბიზნესმენებისა და ძალიან ზაალ უდუმაშვილის სუფლიორს, საქართველოს დამფუძნებელი მეფეთ მეფის კარის ჯამბასსა და სიზმრების მინისტრს კუკუშა გვარამიას. და ყველაზე დიდი გურმანი ნიკა გვარამია. ჩვენ შეგიძლია გახდე საქართველოს მთავარი მზარეული. მილიონს გაძლევდნენ და ამაში ატკაც ხდებოდნენ. შემდეგ საუბარი იყო თქვენ შეხვედრაზე ბიძინა ივანიშვილთან, სადაც 5 მილიონი მოგთხოვათ ბიძინა ივანიშვილმა. ზოროზალიკო მიტინგის ეპიცენტრში იმყოფება, აი ის იღებს ტელეფონს, ანხორციელებს მანიპულაციებს და ჰოპ, ჩვენი ოპერატორი იჭერს სტოპ კადრს. ჩვენი შვილების მომავლის გამარჯვებისთვის ჩვენ ბევრნი ვართ, ჩვენ არ გვეშინია და ჩვენ ერთად ყველაფერს შევძლებთ. ჩვენ ბევრნი ვართ, ჩვენ არაფერს არ გვეშინია და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. Ну, ასევე ყველამ კარგად ვიცით თუ როგორ იცის ხოლმე ვარდების რევოლუციის ნოსტალგია რომ მოაწვება ხოლმე, გულზე მჭიდის ცემა ბოლშევიკივით ამ სოციალურ ქსელში მოწოდებების გავრცელება. ჯერ იყო და წიწაკების რევოლუცია მოაწყო და მძლავრად დაიცინა ყველასგან. მართალია ეს იყო სრული კატასტროფა, მაგრამ რას არ გააკეთებ სამშობლოსთვის? ჭამეთ წიწაკა და იყავით патриотები. მერე იყო და კვენტინ ტარანტინოს ფილმის ეფექტს ქვეშ მოყვა. იმ საცოდავ ოქუაშულს მოუყვა კბილებამდე შეიარაღებულები ბელეტაჟის სარდაფში, როგორ აწამებდნენ ყიფიანს და ამით ცადა ხალხში რევოლუციური მუხტის აღწვრა. ფაქტიურად საუბარია იმაზე, რომ ასე თქვა თქვენ ლევან ყიფიანი ერთის ხრივ იყო ფარცხალაძის მიერ ჩაკეტილი სარდაფში გაშიშვლებული და ჩვენი ინფორმაციით მას დაემუქრენ გაუპატიურებით. რა თქმა უნდა, ეგ კოვზიც ნაცარში ჩაუვარდა. და აი 5 ოქტომბრის სისხამდილას წიწაკების რევოლუციონერმა გამოაცხო ნამდვილი Facebook რევოლუცია. ომი, ბრძოლა, შერკინება. მოუწოდა FB ტრიბუნიდან მის თანაპარტიელებსა და ვიღაცებს კიდევ აღმართონ თითი და დაგმონ დემონური ძალები Facebook ტრიბუნიდან. ყველა, ვინც სალომე ზურაბიშვილს ან აფინანსებს, ან კამპანიაში სხვაგვარად ეხმარება, ყველა პოლიტიკოსი, რომელიც დაყვება და მხარს უჭერს, უკიდურესად უნდა შევავიწროვოთ. ყველა ეს ადამიანი უნდა დავიმახსოვროთ და გვახსოვდეს, რომ მოღალატის გვერდში დამდგომი ხალხია და მათგან ყველაფერს უნდა ელოდოს ჩვენი სამშობლო. უნდა დავიმახსოვროთ და გავაძევოთ საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროდან, იქნება ეს ბიზნესი, კულტურა თუ პოლიტიკა. ქვეყნის მოღალატე და მისი მოკავშირეები საჩვენებლად უნდა დაისაჯონ. მე პირადად ვაპირებ ამას მივუძღვნა საკუთარი თავი უახლოესი რამდენიმე წელი. ჯერ არჩევნების წაგებაში ძალიან დავეხმარები მოღალატე სალომეს, აუცილებლად წააგებს და მერე მივუბრუნდები მის დამხმარეებს. ამ ყოველივემ აი მისი ინსპირაციების ძებნის სურვილი გამიჩინა. ბევრი არ მიძებნია და აი ამ ვიდეოს წავაწყდი. Вот они эти элементы. Вот они эти лазутчики и разведчики японского империализма в нашей стране. Вот они, агенты военного министра и армии. Эти иуды Искариоты и Василий Шуйский поднимают теперь свой голос подлинного советского патриотизма. Они готовят измены. Они готовят открыть фронт нашей страны. За каждый шаг этой подлой измены потребуют расплатою. головою жизнью изменников отдать под суд и судить. Кугуш. Карги ра. Ану ра გამოდის. წიწაკების ინსპირაცია კულინარიული შოუ იყო. აქ ახლა ვიშინსკის სპიჩი გადათარგმნე და დაპოსტე. Ну, როდემდე უნდა იყოს შენივე ჯამბას ვანო ჯავახიშვილზე უფრო საცოდავად სასაცილო. ასე აპირებ შენ რევოლუციების დაორგანიზებას. ისე უმიშემ დაგირეკა ხალხი დამირაზმეო, კაცო. უნდა დაწყოთ რევოლუციურ სცენაზე და მოუწოდოთ ხალხს დაჩვენოს რომ გამაგდეთ, უნდა უეხავე დაიწყოთ ამის მომზადება. რკინები ისინი მიტაროთ დააწყოთ. კარგი რა. Ну აი თქვენს არტისტ ომეგა ზვუკოზაპისოვიჩს დავესესხები ხელებისა და თვალების სავსავს. შენ გონია მარტო მე მგონი ხარ მასეთი ჯამბაზი? ეჰ. თამარა ჩერგოლეიშვილი.
ძალიან ძალიან გონივრული ნაბიჯია რუსთავიორის დირექტორის მხრიდან სახელისუფლებო კანდიდატის მხარდაჭერების მიმართ შურისძიების დაანონსება. უპასუხის მგებლო შტერი, სხვას ვერაფერს ვუწოდებ. Ну, მგონი ყველაფერი გითხარით. Თუ კიდევ რამე შემიძლია ვთქვა ციძაკოვიჩის მუქარებზე? Ара, მეეჭება. Революციის მოწყობამდე არაფერი გეტკინოს. Ციცკა გვარამია. Კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ Facebook review-მდე.